ახლა ჩვენ ვიმყოფებით პანკისში და უკვე ამ პროექტის მეშვეობით ჩართულია 14 ბავშვი, რომლებიც ისარგებლებენ ინტერნეტით, კომპიუტერით. მე მუშაობ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციაში, კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდი. სასწავლო ცენტრიც გვაქვს, სადაც ბავშვები სკოლის მერე დადიან და უსასყიდლოდ იღებენ განათლებას სხვადასხვა კურსებზე. ჩემს მაგალითზეც ვიცი, რომ ინტერნეტი მნიშვნელოვანია. მოვიფიქრეთ, რომ მონაწილეობა უნდა მიგვიღო ერთ-ერთ გადაცემაში ჩემი სამზარეულოს წესები, გადავიღეთ პატარა ვიდეო რგოლი და განათავსეთ ინტერნეტში. ბოლო წუთში გადაწყდა ამ ვიდეო რგოლის მეშვეობით ჩვენი აყვანა ამ გადაცემაში. გავიმარჯვეთ კიდევაც. ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, მე ყოველდღიური ურთიერთობა მაქვს თითქმის პანკისის ხეობაში ყველა სოფლის, ყველა სკოლის ბავშვებთან. გამიადვილდა მათთან დაკავშირება. უმრავლესობას ამ ბავშვებიდან ვიცნობდი კიდეც პირადად. მე მგონი მე თვითონ უფრო გახარებული ვიყავი, რომ მათ ვახარებდი.